ვნახოთ სურვილები, ვისაც აუსრულდა, შემდეგ ეტაპზე რა დაფიქსირდება. პირველი, მეორე და მესამე ვარიანტი. პირველი, მეორე, მესამე ვარიანტი. მოდი ასე იყოს, დავიხმარო. კიდევ აქმე. კარგი. ვინც ჩაიფიქრა პირველი ვარიანტი, თქვენ შემთხვევაში ცოტა შეზღუდვები არის აქ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ხო, ეს სურვილი გისრულდებათ, მაგრამ ესე ვთქვათ, დახმარებით, რაღაცა ძალა, ენერგია, შეიძლება მოგეცეთ შესაძლებლობა და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში ნამდვილად ასრულდება პირველი სურვილი, ვინც ჩაიფიქრა, მეორე სურვილთან ნახოთ რა ხდება. მეორე სურვილს ცოტა სიფრთხილე, გაფრთხილება, ძალიან ცოტა კი არა, სიჩუმე მაქსიმალური, იმიტომ რომ აქ ერთი პატარა რაღაცა ზედმეტი რა, ვისთან რას ლაპარაკობთ, როგორ ლაპარაკობთ, ამას უნდა დაუკვირდეთ. ხო, ერთი სიტყვა დაუშვათ რაღაცა გამომდის, აღარ გამოგვდით, ან შეიძლება ისეთნაირად დაილაპარაკოთ, ხანდახან, მოდი ასე ვთქვათ, ლაპარაკს გაბრაზება, სიჩუმე მოთმინება ჯობია. აი ეს უნდა დაიჭიროთ აქ ამ შემთხვევაში. რა იქნება ამ შემთხვევაში, კი ბატონო, იქნებით, ესე რომ ვთქვათ, თქვენ სურვილს და ოცნებებს დაიცავთ, დაცული და ამ შემთხვევაში აგისრულდებათ. მესამე ვარიანტი, ვინც ჩაიფიქრა თქვენ შემთხვევაში 50 50-ზე არის. აქ ვფიქრობ, რომ ნახე, აქ უფრო საუბარი, შეპირება, დაპირება, გადაწყვეტილებები უფრო ბევრი არის, ვიდრე რეალურად რაღაცა და როგორ იქნება? დრო ცოტა საჭიროა. დრო საჭიროა, მაგრამ არ ვიცი, მესამე ვარიანტი ცოტა როგორ არის, იცით? აი ერთი ნაბიჯი წინ, ორით უკან, ერთი ნაბიჯი წინ და ესეთი ფორთხიალით შეიძლება ეს საქმე გამოვიდეს, მაგრამ აქ ესე ვიტყოდი მესამე ვარიანტში საქმე ლაპარაკის ნაცვლად თუ გინდათ ეგ სურვილი რომ ასრულდეს დღეისთვის სულ ეს იყო.